საერთო საგამოცდო საესტრო სამაგისტრო გამოცდისთვის რეგისტრაცია დაიწყო მაგისტრანტობის კანდიდატები რეგისტრაციას გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე გადიან. ინტერნეტით რეგისტრაციისთვის პირადობის მოწმოვა და გამოცდაში მონაწილეობის საფასურის გადახდაა საჭირო. წელს მაგისტრანტობის მსურველები ერთსა და იმავე საგამოცდო ცენტრს აღარ ჩააბარებენ, მათთვის მიმართულების მიხედვით სხვადასხვა ტიპის ტესტური დავალებები მუშავდება. თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის ინფორმაციით უმაღლესი სასწავლებელი მაგისტრანტებს ხუთივე ფაკულტეტ მიიღებს სამაგისტრო გამოცდისთვის რეგისტრაცია 25 აპრილამდე გაგრძელდება. Და გამოცხადებულიც აქვს მიღება უკვე ჩვენ უნივერსიტეტში არსებულ ხუთივე ფაკულტეტზე სამაგისტრო პროგრამებზე. Თითოეულ პროგრამაზე არსებობს რამდენიმე სამაგისტრო პროგრამა, აკრედიტებულია მათ შორის ყველა. Adgilebi dgindeba, saertu miigebidan gamomdinare da წელს ჩვენი ფაკულტეტი ჩვენი უნივერსიტეტი მიიღებს 100 მაგისტრანტს.